თავისუფალმა დემოკრატებმა უმრავლესობის რიგები ბათუმის აკრებულოშიც დატოვეს. Სამი კვოტით პარტიამ კოალიცია ქართული ოცნება დატოვა და საქმიანობის გაგრძელებას დამოუკიდებელი ფრაქციის სახელით აპირებს. ნაცვლად კოალიცია ქართული ოცნება თავისუფალი დემოკრატებისა ქალაქის წარმომადგენლობით ორგანოში ფრაქცია თავისუფალი დემოკრატები იარსებებს. რაც შეეხება მაღალმთიან აჭარას, დემოკრატების პოზიციას აკრებულოებში არ შეცვლილა. კობაჩხეიძის განცხადებით, გადაწყვეტილება ხულოსა და შუახევში თავად საკუთარი შეხედულების მიხედვით უნდა მიიღონ. Ჩვენ ვართ ვალდებულებებით დატვირთული ადამიანები, რომლებიც საარჩევნო კამპანიის დროს თუ ამდენი წლის ბრძოლის განმავლობაში ვიყავით მუდმივ ერთი მხრივ ვალდებულებაში, მეორე მხრივ დაპირებების გაცემაში. Ამიტომ ჩვენ ამ ვალდებულებებს ყველაფერს კაფიოთ ვგრძნობთ და გვინდა, რომ ამ პოზიციიდან, დამოუკიდებელი ფრაქციის პოზიციიდან მივაღწიოთ ჩვენს პოლიტიკურ რეალიზებას. Ჩვენ მოვედით ერთიანი გუნდით, საზოგადოებამ კარგად ითვლის, მაგრამ შეკრული მდგომარეობიდან გამომდინარე, შემიძლია ვთქვა, რომ არაფერი განსაკუთრებული, ვთქვათ, დღეს არ ხდება. Მე ვფიქრობ, რომ ეს არის პოლიტიკური ცხოვრების, პოლიტიკური პარტიების თანდევი პროცესი. Ის, რაც ჩვენ დავპირდით მოსახლეობას, ვთქვათ, კოალიციასთან ერთად, ამჯერად ამ იდეალებს, ამ ღირებულებებს დამოუკიდებლად შევასრულებთ.